სკოლების უმრავლესობაში დღეს მეთორმეტე კლასელებისთვის ბოლო ზარმა დარეკა. ვიდრე სკოლებს საბოლოოდ დატოვებენ, იმ კლასის კარებზე, სადაც 12 წელი გაატარეს, სამახსოვრო წარწერებს ტოვებენ. ტრადიციული წინსაფრები და თეთრი მაისურები საუკეთესო სურვილებით დღეს კიდევ ერთხელ ააჭრელეს. ისე მწყდება გული სკოლას რომ ვამთავრებ, ისე მწყდება, რომ დილიდან უკვე ორჯერ ვიტირე, მაგრამ იმედია რომ გავუძლებ და აღარ ვიტირებ და აი სკოლაზე მაგარი დრო საერთოდ არ მექნება არასდროს, ვიცი. ბოლო ზარმა აფხაზეთიდან დევნილი კურსდამთავრებულებისთვისაც დარეკა. გამოსაშვებ წარმოდგენაში მოსწავლეებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს აფხაზეთი და საკუთარი ღონისძიება საქართველოს გამთლიანებას მიუძღვნეს. აფხაზეთის საჯარო სკოლები წელს 8-ზე მეტმა მოსწავლემ დაამთავრა. 23 მედლის კანდიდატი გვყავს ოქროს და ვერცხლის და განსაკუთრებული წელი გვქონდა, იმიტომ რომ ჩვენმა ბავშვებმა არაერთი წარმატება მოიპოვეს ოლიმპიადებში, ეროვნულ კონკურსებში. სკოლის დამთავრების ატესტატი მხოლოდ ერთი დღით და მხოლოდ ბოლო ზარისთვის Red Bull-ის ატესტატით შეიცვალა. ეს არის სახალისო ატესტატი ბავშვებისთვის, ვინც ამთავრებს სკოლას და Red Bull-ი ულოცავს მათ სკოლის დამთავრებას. ბოლო ზარის გარდა სკოლის დასამთავრებლად მოსწავლეებს კიდევ სამი ამბავი დარჩათ: გამოცდები, ექსკურსია და გამოსაშვები ბანკეტი. უკვე ნამდვილ ატესტატებსაც ამის შემდეგ მიიღებენ.